Ჩვენთვის მისანი გახდათ გაგვეცნო კლუბებისათვის პროექტი, რომელიც დაფინანსდა USAID-ის მიერ. მონაწილეობას ღებულობდით ერთ-ერთ პროექტში, ავირჩიეთ თემატიკა, მართლმსაჯულება, ადამიანის უფლებები, დავწერეთ პროექტი სახელწოდებით „კანონი დღეს“, წარმოადგინეთ განსახილველად და საბედნიეროდ დაგვიმტკიცდა აღნიშნული პროექტი. აღნიშნული პროექტი მოიცავს იმიტირებული სასამართლო პროცესების გამართვას რუსთავის მასშტაბით 8 სკოლის 8 კლუბთან, სადაც შეიქმნება გუნდები. მიზანი აღნიშნული პროექტის გახლავთ, რომ მოსწავლეებმა ის თეორიული მასალა, რასაც ისინი იღებენ სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე და კლუბურ მუშაობაში, სამოქალაქო კლუბურ მუშაობაში, განახორციელონ პრაქტიკაში, კერძოდ სამართალწარმოების ადვოკატირების უნარი გამოიმუშაონ, კომუნიკაციის, ხედვის ძირითადი კრიტერიუმები შეფასების სწორედ ამ მხრივ არის შერჩეული. რამდენიმე ეტაპისგან შესდგება ჩვენი პროექტი, ხორციელდება ნოემბერსა და დეკემბერ თვეში. პირველ ეტაპზე გუნდები იმიტირებულ სასამართლო პროცესებზე აიღებენ კაზუსებს, რომელშიც გვეხმარება აქტიურად რუსთავის ფილიალი, საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციის, ასევე გვეხმარებიან საადვოკატო ბიუროები. აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში რუსთავის საქალაქო სასამართლო, სადაც ფინალი ჩატარდება ჩვენი შეხვედრის და იქ გამოვლინდება გამარჯვებული კლუბი, გამარჯვებული გუნდი იმიტირებული სასამართლო პროცესების ჩატარების მხრივ. რვა საჯარო სკოლის მოსწავლეებს გადაეცათ კაზუსები, დაიყვნენ ჯგუფებად და მიეცათ ერთკვირიანობა, და რომლებიც მოამზადებენ თავიანთ პოზიციებს აღნიშნულ კაზუსებთან დაკავშირებით. ჩვენი როლი, ანუ მე მონაწილეობ როგორც კერძო საადვოკატო ბიუროს წარმომადგენელი, ასევე არიან სხვა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ვართ წარმოდგენილი ჟიურის წევრებად, რომლებიც შემდგომში გამოავლენ გამარჯვებულ გუნდებს. ამ პროექტის ფარგლებში ინტენსიურად მოუწევთ ჩვენთან ურთიერთობა და მიიღებენ იურიდიულ კონსულტაციებს ამ კაზუსთან დაკავშირებით. ვაკოფილვარ დღევანდელი დღით, ძალიან მომეწონა და ველოდები, რომ აუცილებლად გავიმარჯვო. ჩვენ ამ პროექტში ვართ ერთ-ერთი სკოლის წარმომადგენლები. ველოდებით გამარჯვებას, ასევე ველოდებით ჩვენი ცოდნის ამაღლებას. მივიღებთ, რა თქმა უნდა, დიდ გამოცდილებას. Problem, monsieur.